მადლობა თქვენ. ჩვენი ტრადიციული რუბრიკა სიტყვა დღეს ძალიან მოკლე იქნება და ახსნას არ დავიწყებ. ეს სიტყვა დღეს დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე ნაძირალაა. რას ნიშნავს ეს სიტყვა? ალბათ ამის ახსნა საჭირო არ არის. ერთ-ერთი, რასაც ეხლა გავაკეთებ, უბრალოდ ამ სიტყვას მრავლობითა თვითონ ნაძირალები. და ეს სიტყვა ეძღვნება იმ ადამიანებს, ვინც ეკა დუღლაძეს დაძლევთ.